ისე როგორი სათაური გაქვთ კახი. ძლივს ამოვიკითხე. კარგი, მოდი, იყო საუბარი იმაზე, რომ დაახლოებით ამ პერიოდისთვის, ანუ მაისის პირველ დეკადაში უკვე პირველი შედეგები იქნებოდა ცნობილი. გვაქვს თუ არა პირველი შედეგები და როგორია შედეგები? პირველ რიგში მოგესალმებით. პირველად ვარ სტუდიაში და მინდა გისურვო წარმატება საქმიანობაში. რაც შეეხება შედეგებს, ეხლა შედის და მუშაობდება კომპიუტერულად ის მონაცემები, რა მონაცემებიც მოიტანეს რეგისტრატორებმა გარდაკარ პროგრამის შესაბამისად. ჯერჯერობით ზუსტი სურათი არ არის, იმიტომ რომ ბოლომდე არ არის პროცესი. დაახლოებით რა ნაწილი არის ქვეყნის აღწერილი ამ დროისთვის? სულ ორი თვე არის რამდენთას მოხსნეს გამოყოფილი 20 დღე. დიახ, ჯერჯერობით შეყვანილია 80000 анкета, ეს ნიშნავს, რომ 80000 მონაცემია შესული. აქედან გამომდინარე, უბრალოდ შედეგზე ჯერჯერობით საუბარი არ შემიძლია, იმიტომ რომ არ იქნება დღეს ჩემი მხრიდან სწორი შედეგის შეფასება. თუ გამოიკვეთა რაღაც ძირითადი პრობლემების ზარსი, რასაც თქვენ რეგისტრატორები აწყდებიან, რაღაც თქვენ ამ პროცესს ახლავს. დიახ, რა თქმა უნდა, ბევრი პრობლემაა და ამ პრობლემებს ველოდით კიდევაც, იმიტომ რომ წლების მანძილზე ჩვენ ყოველთვის ერთი პრობლემა გქონდა, ეს არის საარჩევნო სიზუსტე. ზუსტადაც ამ საფუძველზე შეიქმნა ეს კომისია, რომლის შემადგენლობაში შედის როგორც პოლიტიკური სპექტრი, ისე არასამთავრობო სპექტრი პარიტეტულ საწყისებზე და ამიტომაც ზუსტადაც ჩავთვალე, რომ ამ კომისიაში საჭირო იყო ჩემი წევრობა მხოლოდ მხოლოდ ერთი მიზეზით. როდესაც სახელმწიფო ორგანოებს, არასამთავრობო ორგანიზაციებიდან ვუგზავნიდით მოთხოვნა საჯარო ინფორმაციასთან დაკავშირებით, თუმდაც პატიმრების რაოდენობასთან დაკავშირებით, თუმდაც იმ პატიმრების რაოდენობასთან დაკავშირებით, რომლებიც გასამართლებლად მჟავდებულები არიან ნაკლებად მძიმე დანაშაულზე და ანუ ახალი ცვლილებებით ხმის მიცემის საშუალებაც ექნებათ, უბრალოდ არ გვაძლევდნენ ასეთი ტიპის ინფორმაციას. და ამიტომაც თქვენ ჩაერთეთ, რომ ეს ინფორმაცია, ამიტომაც საინტერესო იყო უბრალოდ ამ ინფორმაციის მოპოვება. მაგრამ არის ძალიან ბევრი პრობლემა, რომელიც ახლავს ამ პროცესს. პირველ რიგში ეს არის შიდა მიგრაციის პრობლემა, ეს არის საზღვარგარეთ გასული ამორჩევლების რეალური მონაცემების მოპოვება და ეს არის მიწერილი ამორჩევლების ფაქტი. დავიწყოთ შიდა მიგრაციით. წავიკითხე, თორსტები სამართლიანი არჩევნების მონაცემებია, რომ დაახლოებით 60%-ამდე ცხოვრობს თავის ადგილას, ანუ სადაც არის რეგისტრირებული, მაგრამ დანარჩენი 40%-ის ამბავი, ნუ მეტნაკლებად გუნდოვანია. პირდაპირ შემიძლია თქვა, სხვა მაგალითები რომ მოიყვანო, მაგალითად მე. Ну, ეს ვისი პასუხისგებლობა? ეს პირველ რიგში თქვენი პასუხისგებლობა, იმიტომ რომ ამაზე ჯარიმა და გათვალისწინებული. ეხლა მოდით აქვე პირდაპირ განმარტოთ, რომ ადრე როგორი დატვირთვაც ჰქონდა ჩაწერას, დღეს ესეთი დატვირთვა არა აქვს, ამიტომ ჩაწერას ქონებრივ მდგომარეობასთან არანაირი კავშირი აღარა აქვს და უბრალოდ ელემენტარულია, რომ ადამიანი სადაც ხორობს, იქ უნდა იყოს ჩაწერილი და ჩვენი ვალდებულებაა ეს, იმიტომ რომ ძალიან დიდი პროცენტია რეალურად, როდესაც ადამიანი სულ სხვა მისამართზეა ჩაწერილი და წლების განმავლობაში სულ სხვა მისამართზე ცხოვრობს. ასეთ შემთხვევაში არ არის. ასეთ შემთხვევაში ახლა ის რაც სახელმწიფოსგან საჭიროა, ის იყო კონტროლი, ხო? და ამავდროულად რაღაც სანქციების არსებობა იმასთან დაკავშირებით, რომ მე თქვენ და ჩვენი ახლობლები, რომლებიც არ ცხოვრობთ იმ მისამართზე, სადაც ჩაწერილები ვართ, უბრალოდ 5 წუთი დაუთმოთ და მივიდეთ. ეს პირველ რიგში საარჩევნო სია არის ჩვენი პრობლემა და არა სახელმწიფოს პრობლემა. ჩვენ უნდა გამოვიდეთ. არა, მე იგივე მდგომარეობა მაქვს ოჯახში, ჩემი მშობლებიც ჩაწერილები არიან იქ, სადაც არ ცხოვრობენ რეალურად უკვე 10 წელი. და ეს ნამდვილად პრობლემაა და უბრალოდ ერთია, რომ ყოველ დღე ვფიქრობთ, რომ აი ხვალეზე გადავწყვიტავთ ამ პრობლემას, მაგრამ რეალურად ეს რჩება და საბოლოოდ ამიტომაც არის რაღაც კოეფიციენტით ესია ამ კუთხით დაულაგებელი. მაგრამ არის კიდე მეორე პრობლემა, ეს არის საზღვარგარეთ გასული ამომრჩეველი, რომელიც გაჭირვების გამო და ნუ სხვადასხვა მიზეზების გამო უბრალოდ არალეგალურად იმყოფება საზღვარგარეთ. ეხლა ჩვენი კანონმდებლობა იცნობს ისეთ სტატუსს, როდესაც ადამიანი არის ლეგალურად საზღვარგარეთ, ისა დადგება საკონსულო აღრიცხვაზე და ასე თუ ისე სახელმწიფო ორგანოებმა იციან მისი ადგილმდებარეობის შესახებ, მაგრამ აქ სამწუხაროდ ხდება რა, ვინაიდან ძალიან ძიმე სოციალური მდგომარეობაა საქართველოში, ძალიან ბევრი ადამიანი უბრალოდ ადდღიანი ვიზის საშუალებით გადაკვეთავს საზღვარს ევროპის კავშირში და შემდგომში უბრალოდ რჩება იქ არალეგალურად და როდესაც ეს რეგისტრატორები გადიან მისამართზე, თვითონ ოჯახის წევრები მალავენ ამ ინფორმაციას, ვინაიდან განცდა აქვთ იმისი, რომ ამ ინფორმაციის გამჟღავნების შემთხვევაში, რომ მისი ოჯახის წევრი იმყოფება საზღვარგარეთ, დაიწყება შემდგომში პროცედურა მისი დეპორტაციის შესახებ, რაც არ შეესაბამება სინამდვილეს, ვერავინ ვერ განახორციელებს ამას. ამიტომ უბრალოდ თქვენი ეთერით ვისარგებლებ და მოუწოდებ ჩვენ მოქალაქეებს, რომ იქნებ უთხრან უბრალოდ საზღვარგარეთ
გარგარეთ იმყოფება. არ დაუკონკრეტო ქვეყანა, არ დაუკონკრეტო როდის წავიდა რა, უბრალოდ განცხადებით მიმართონ რომ იმყოფება საზოგადოებრივ იმისთვის რომ ეს იმისთვის რომ უბრალოდ საარჩევნო სიაში ამ მოქალაქის გვარის გასწრივ გაიწეროს რომ იმყოფება საზოგადოებრივ ასეთი სტატუსი მიენიჭოს ვინაიდან ასეთი კატეგორიის ამორჩეული როდესაც მივა კენჭრისხრის უბანში უბანზე უბრალოდ აუცილებლად დამკვირებელი დააკვირდება ახლა როდის ჩამოვიდა და აქვს თუ არა რეალურად რამე ახლო იმასთან დაკავშირებით რომ ნამდვილად საზღვარგარეთ იმყოფებოდა და ხომ არ არის რაღაცა манипуляციების თვის დაუშვოთ მიწერილი ეს ადამიანი კონკრეტულად და ყველაზე დიდი პრობლემა უკაცრავად ეს არის მიწერილი ამორჩევლები ახლა ვიცით რომ ძალიან ბევრია ასეთი კატეგორიის მოქალაქე რომელიც მესაკუთრის თანხმობის გარეშე მიწერილია კონკრეტულ მისამართზე ერთია რომ მესაკუთრე შემდგომში მიდის განცხადებით მიმართავს რეს და უნებო რომ კი ბატონო მაგრამ ჩვენ ამაზე მინდა თქოს ვის შეუძლია ასეთი რამის გაკეთება ვის შეუძლია სახელმწიფო შეუძლია ვის შეუძლია მე და თქვენ მამას რომ ვერ მოახერხებთ ეს ფაქტია ხო ახლა ის კი არა ჩემი ოჯახის წევრები ვერ ჩამიწერეს ან мама ჩემი ვერ მივა არ მივა და თანხმობას არ განაცხადებს მაგრამ ხდება ესეთი რაღაცები და ძალიან ხშირია ესეთი ფაქტები, მაგრამ აქ მეორე პრობლემაა, მე მინდა ამაზე გავამახვილო ყურადღება, იმიტომ რომ ერთია, როდესაც მიწერილია თანხმობის გარეშე ამორჩეველი, მეორეა, როდესაც მესაკუთრე მიდის რეესში და აცხადებს, რომ მას თანხმობა არ მიუცია მიწერასთან დაკავშირებით და გთხოვთ ამოწეროთ ასეთი კატეგორიის ადამიანი, საჯარო რეესტრი იღებს გადაწყვეტილებას ამ კონკრეტულად პიროვნების, მიწერილი პიროვნების ამოწერის შესახებ, მაგრამ ეს ადამიანი ჰაერში რჩება. და ფაქტობრივად ეს ნიშნავს იმას, რომ ერთი 60000 ადამიანია დღეს 60000 ადამიანია ასეთი, რომელიც იყო მიწერილი და ამოწერეს და შემდგომში არსად არ არის. ეს ნიშნავს იმას, რომ უბრალოდ საარჩევნო სიაში ვერსად ვერ მოხვდება და ყველაზე ცუდი, რომ ფაქტობრივად იქნება კონსტიტუციის დარღვევა პასიური საარჩევნო უფლებით ისარგებლოს ასეთმა კატეგორიის ადამიანებმა. მაგას გეკითხებით, იქნება არც არსებობენ ეს ადამიანები რეალურად? არა, არსებობენ უბრალოდ, არსებობენ, ნამდვილად არსებობენ. მაგრამ სამწუხაროდ პრობლემა რჩება და სხვათაშორის მინდა გითხრათ რომ რეესტრმა ისიც კი არიწოდა რომ ამ გადაწყვეტილებით ადამიანს ხმის უფლებას არტნევს. აბა რა ვქნათო ახლა საწავიყვანოთო არა აქვთო მისამართი. ნუ თუ ყველაფერი ვირტუალური გვაქვს, ბარემ ერთი ვირტუალური ქუჩაც მოიფიქრონ და ჩაწერონ ასეთი კატეგორიის ადამიანები რომ იმათაც გონდეთ იმის განცდა რომ სადღაც ჩაწერილები არიან ახლა. აიმიტომ რომ ერთია კიდევ ერთხელ ვიძახი რომ არავის არ სიამოვნებს მისი თანხმობის გარეშე რომ ვინმე მიწერილია და არც უნდა იყოს ესეთი ფაქტი და მეორეა კიდე რომ ამოწერენ ის ადამიანი ჰაერში არისო და უბრალოდ სიაში მაინც ყონდა იყოს საარჩევნო სიაში იმისთვის რომ ისარგებლოს იმ აქტიური საარჩევნო უფლებით რომელიც გარანტირებულია საქართველოს კონსტიტუციით. მინდა გითხოთ კონსტიტუციასთან დაკავშირებით. ბოლო ცვლილება. რა გავლენა შეიძლება იქონიოს მან ამორჩეველთა სიაზე, ამორჩეველთა რაოდენობის დათვლაზე? მოდით ცოტა ღმათ მიუდგები ამ საკითხს, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, მე ფიქრობ რომ ამ სახის ცვლილებით შესაძლებელია საერთოდ პრობლემა ჰქონდეს სახელმწიფო ეობრიობას, იმიტომ რომ არ შეიძლება უბრალოდ რაღაც პოლიტიკური ფუფალიზმის გამო ჩვენ მივიღოთ ისეთი გადაწყვეტილებები, რომელიც არ არსებობს უბრალოდ დედამიწის ზურგზე, ესეთი სახელმწიფო არ არსებობს, სადაც უცხო ქვეყნის მოქალაქე შეიძლება პასიური და აქტიური საარჩევნო უფლება. კი ბატონო, მაგრამ აქ მეორე საკითხია, რომ თავიდანვე, როდესაც პასიურ საარჩევნო უფლებაზე იყო საუბარი, ჩვენი კონსტიტუცია ითვალისწინებს ნებისმიერი კონსტიტუციაში ცვლილებების ინიცირების შემდეგ მოხდეს სახალხო განხილვა. ეხლა სულ სხვა საკითხი გაიტანეს სახალხო განხილვაზე, ერთი თვე სულ სხვა საკითხს იხილავდნენ ისიც ფორმალურ სახალხო განხილვაზე, იმიტომ რომ ფაქტობრივად არავის არ ქონდა საშუალება, მეც სურვილი მქონდა დავსწრებოდი, მაგრამ ვერ დავესწარი ამ სახალხო განხილვას და ის საკითხი რო განიხილეს, რომ ასეთი ტიპის მოქალაქეებს ეძლევათ ასიური საარჩევნო უფლება, ანუ უფლება ამ რომ კენჭი იყაროს თანამდებობაზე, პოლიტიკურ თანამდებობაზე, შემდგომში პარლამენტში განხილვის დასრულების შემდეგ სულ სხვა დოკუმენტი შემოიტანეს, სადაც უკვე პასიურის და აქტიურის საარჩევნო უფლებაც მიენიჭა ასეთი კატეგორიის. ანუ იყვნენ არჩეული და არჩეული. იმათ რომ გითხრათ, მე თავიდანვე, როდესაც ამ საკითხის ინიცირება მოხდა, არ ვიჯერებ ხოლმე პოლიტიკაში მაინც და მაინც დედა ტერეზობას, რომ მესამე პარტია ფიქრობს პირველი და მეორე პარტიის შერიგებაზე ან რაღაც სიკეთის გაკეთებაზე, იმიტომ რომ თურმე რაღაც ძალიან ნერვიულობს ამ საკითხთან დაკავშირებით და ამიტომ ვარაუდობდი რომ ალბათ ამ ცვლილებით იქნება ზუსტად ამ აქტიური საარჩევნო უფლების მოპოვება
მიზნად და საბოლოო გამართლა კიდევაც ახლა მე აქვე მინდა ვთქვა რომ უბრალოდ ის ვერ დაგვიდგენია საქართველოში რეალურად საარჩევნო სია და ვერ დაგვიზუსტებია და ახლა წარმოიდგინეთ რა რთულესთან გვექნება საქმე როდესაც დავიწყებთ გადამოწმებას ეს კომისია კი არ ადგენს სიას ეს კომისია აზუსტებს სიას რაც ნიშნავს იმას რომ ეს კომისია იღებს მონაცემებს სხვადასხვა სახელმწიფო დაწესებულებებიდან რის შემდეგ ხდება დაზუსტება ეს რაც ნიშნავს ეს ნიშნავს იმას რომ ერთდღესაც შეიძლება რეესტმა გამოგვიგზავნოს ასეთი კატეგორიის მოქალაქეების შესახებ ინფორმაცია ამ კომისიაში და თქვას რომ აგერ გადაამოწმენ და დააზუსტეთ. როგორ გინდა ახლა დააზუსტო აქედან გერმანიის მოქალაქე კახიშვილი ნამდვილად კახიშვილია ნამდვილად დაიბადა საქართველოში ნამდვილად აკმაყოფილებს იმ ცენს ამის გაკეთება უბრალოდ შეუძლებელია მით უმეტეს იმ წირე დროში რა დროც დარჩენილი არჩევნებამდე და მეორე საკითხიც კიდე ახლა როდესაც გინდა გადაამოწმო და მიწერო ვიღაცას ხო ახლა საზღვარგარეთ პირდაპირი მიწერ ერთი სახელმწიფო სტრუქტურიდან მეორე სახელმწიფო სტრუქტურაში არ ხდება. ასეთი გზავნილები იგზავნება საგარეო საქმეთა სამინისტროს მეშვეობით სპეციალური ნოტით, რასაც დრო ჭირდება. აქედან გამომდინარე, უბრალოდ შეუძლებელი გახდება იმის დადგენა რეალურად, აკმაყოფილებს თუ არა ეს ადამიანი იმ კრიტერიუმებს, რის საფუძველზეც დაუშვათ ენიჭება აქტიური საარჩევნო უფლება, რაც თავისთავად პრობლემაა და მეტის ამ კომისიამ საარჩევნო სია უნდა დაზუსტოს 1 აგვისტომდე, რის შემდეგაც უნდა გადასცეს ასეთი ეს დაზუსტებული სია ცენტრალურ საარჩევნო კომისიას. მაგრამ მეორეა კიდე რომ ამის შემდეგაც შესაძლებელია დაუშვათ ვიღაც ადამიანმა რომელიც არის ევროკავშირის წევრი ქვეყნის მოქალაქე განაცხადოს რომ მინდა ვისარგებლო აქტიური საარჩევნო უფლებით და უკვე ამ კომისიასაც ვერავინ აღარ დაეკითხება და ისე აღმოჩნდება ეს ადამიანი საარჩევნო სიაში. საბოლოო ჯამში რა პრობლემა შეიძლება? საბოლოო ჯამში მე ვარაუდობ რომ შეიძლება ასეთი კატეგორიის ადამიანები უბრალოდ 10000-ამდე ავიდნეს და ეს შექმნის რა თქმა უნდა რაღაც იმის საფუძველს რომ манипуლირება მოხდეს ამ ხმებით. რაც თავისთავად დიდი პრობლემა იქნება არჩევნების თვალსაზრისით და შემდგომში ლეგიტიმაციის თვალსაზრისით. ამიტომ ვფიქრობ, რომ უბრალოდ ასეთი სახის ცვლილება არ უნდა ყოფილიყო მიღებული. ახლა მე მესმოდა ძალიან ხშირად იმ სხვადასხვა პოლიტიკური სპექტრიდან ის, რომ ნუ ახლა ერთი ჩვენი პრეზიდენტი არ აძლევს მოქალაქეობას და ამიტომ ჩვენ მოვიფიქრეთ აი სქემა, რომ რამენაირად პოლიტიკურად განიმუხტოს მდგომარეობა, ხო? და ამასთან დაკავშირებით იძახდნენ ხელს არ აწერს სამართლებრივ აქტს ბიძინა ივანიშვილისთვის მოქალაქეობის მინიჭების თაობაზე. ნატურალიზაციის გზით ახლა საკონსტიტუციო ცვლილებებს პარლამენტი რო დაამტკიცებს, მასაც ხელის მოწერა ჭირდება პრეზიდენტის და თუ პრეზიდენტი კალამს აიღებს და გადაწყვიტავს რომელიმე დოკუმენტს ხელი მოაწეროს, რა მნიშვნელობა აქვს ახლა რომელ დოკუმენტს მოაწერს? ეს იქნება მისი აქტი სამართლებრივი მოქალაქეობის მინიჭების თაობაზე თუ საკონსტიტუციო ცვლილებებზე მოაწერს ხელს? მე ვფიქრობ, რომ თუ მაინც და მაინც ხელის მოწერა ეზარებოდა, ასეც უნდა მოაწეროს და ისეც უნდა მოაწეროს. თუ მაინც და მაინც ივანიშვილის სასარგებლოთ არ უნდა და ხელის მოწერა, ასე ედაც თუ იძახიან რომ ივანიშვილის მხოლოდ ივანიშვილის სასარგებლოდ კეთდება, მაშინ ხელს რაღაზი აწერს ამას, მოაწეროს იმ სამართლებრივ აქტს და განიმუხტება მთლიანად ეს სიტუაცია და არც სალაპარაკო ამდენი არ გვექნება ამ კონსტიტუციურ ცვლილებებს. გეთახმით. ერთი კითხვა მოკიდე, რომელიც ამ შემთხვევაში უკვე არჩევნებს აღარ უკავშირდება, მაგრამ ისევ საკონსტიტუციო ცვლილებაზეა და კონკრეტულად ლაზიკასთან დაკავშირებულ საკონსტიტუციო ცვლილებაზეა. ერთ პაკეტში წავიდა ახლა ეს. ერთ პაკეტში არა მხოლოდ ეს, ერთ პაკეტში ისიც გავიდა რომ 21 წლის ასაკამდე შეჭიდა. ნუ ეს ამას უკვე შევებულეთ პრაქტიკულად რომ ახალგაზრდობას გზას დაუთმობთ, ეს არ არის ცუდი. აი ლაზიკაზე ფლათ ესეც არ არის ცუდი, იმიტომ რომ ყველა თანამდებობა სჭირდება არა მხოლოდ ცოდნა, არამედ პრაქტიკული საქმიანობა. ეხლა რატოა რომ მაგალითად იგივე ჩვენ კონსტიტუციაში წერია რომ შემდგომში მოსამართლის ცენზი იქნება არა 28 წელი, როგორც დღეს არის, არამედ 30 წელი. იმიტომ რომ მიხვდნენ და მივიდნენ იმ დასკვნამდე რომ მხოლოდ თეორიული ცოდნა არ გაძლევს იმის საფუძველს და საშუალებას, რომ შემდგომში პრაქტიკული ცოდნის გარეშე მიიღოს სამართლიანი გადაწყვეტილება. ზუსტად ასეთ კატეგორიას მიეკუთვნებიან დეპუტატებიც. ახლა ადამიანი, რომელიც წარმოადგენს, რომელიც არის საკანონმდებლო, არა რეალურ დეპუტატებს, მაშინ თუ ვირტუალურ პარლამენტზე საუბრობთ, მაშინ არ არის პრობლემა, მაგალითად 5 წლიდანაც გახდნენ დეპუტატები, მაინც და მაინც თუ არაფერს არ გადაწყვეტავენ, მაგრამ თუ საუბრობთ იმაზე, რომ საკანონმდებლო ორგანო უნდა გაძლიერდეს 2013 წლის შემდეგ, ხო, თუ უბრალოდ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ, როდესაც თუ საუბრობთ იმაზე, რომ ქვეყანაში ვაშენებთ დემოკრატიას, ეხლა მაინც და მაინც არ ვფიქრობ, რომ 21 წლით დაკომპლექტებული პარლამენტის წევრები მაინც და მაინც მიიღებენ ისეთ გადაწყვეტილებას, რომელიც ცხოვრებისეულადაც გამოადგება, იმიტომ რომ ბევრი გადაწყვეტილება გვინახია ჩვენ საკანონმდებლო ორგანოში, მაგრამ შემდგომში მას ცხოვრებაში არ უმუშავებ, უბრალოდ იმიტომ რომ ვირტუალურად მსჯელობა. ლაზიკაზე მინდა ჩაგიკითხო. ლაზიკასთან დაკავშირებით ესეთი განსაკუთრებული სტატუსის მინიჭებაზე
ჩვენ გვაქვს სპეციალური თავისუფალი ეკონომიკური ზონები, თავისუფალი ინდუსტრიული ზონები და ასე შემდეგ. ანუ არის რაღაცა ეს ზონები, რომელიც გარკვეულ ნუ როგორ უნდა ვთქვათ, ეს სხვა პირობებში აქცევს იმ კონკრეტულ ტერიტორიას. რამდენად აუცილებელი იყო, რომ აი ლაზიკას შემთხვევაში თუნდაც კონსტიტუციის დონეზე მიიღოთ ესეთი, არ შეიძლებოდა რომ ესეც რაღაც ესე თეზები. ხო, არის ფაქტობრივად, მოდი ვთქვათ, პირდაპირ პიარი. ღმერთმა იცის ეს ლაზიკა როდის აშენდება, ანაშენდება საერთოდ თუ არ აშენდება. უკვე შენდება იუსტიციის სახლი რამდენადაც ვიცი. პირველი შენობა. მე სიმართლე რომ გითხრათ, სხვა ინფორმაცია მაქვს, რომ არაფერიც არ აშენებულა. იქ ერთი ტრაქტორი დგას და ჯერჯერობით მხოლოდ ნიადაგის და იმის სინჯები აიღეს მხოლოდ ლაზიკაში. აქედან გამომდინარე ახლა მოდით პირდაპირ ვთქვათ, რომ ნებისმიერი გადაწყვეტილება უნდა იყოს არა პიარისთვის, არამედ საქმის რაღაცა წინ წაწევისთვის. ახლა ასეთი ტიპის ზონა რას მოგწევს, თუმდაც თავისუფალი ეკონომიკური ზონა ეს უნდა ვიცოდეთ, ვინ უნდა მოვიდეს ამ ზონაში. ახლა ერთია რომ როგორც იძახიან მიზანი უნდა აკმაყოფილებდეს რაღაც, უბრალოდ დახარჯული თანხები უნდა აკმაყოფილებდეს რაღაც მიზანს. ასეთ შემთხვევაში მე უბრალოდ ვერ ხედავ, რომ დაჭაობებულ ადგილას აშენებულ ქალაქში მაინც და მაინც ახლა პეტრე პირველს ხო ვერ დავმსგავსებით, რომელმაც სანქტ-პეტერბურგი აშენა ჭაობში, ხო? ახლა მე რთულად მიმაჩნია დღეს საქართველოს მძიმე სოციალური პირობების ფონზე საუბარი ისეთ პროექტებზე, რომელიც არის ვირტუალური და ვფიქრობ, რომ თუ ამხელა თანხები აქვს სახელმწიფოს, რომ ჭაობში ქალაქი აშენოს, მაინც და მაინც მაშინ, როდესაც ისედაც აუთვისებელი მილიონი ტერიტორია, სადაც რაღაცა შეიძლება აშენდეს და უბრალოდ ადამიანი დასაქმდეს, მაინც და მაინც მოახმარონ. მაშინ იმ სოციალურად მწირე გაჭირებულ ხალხს ფაქტობრივად მოსახლეობა 70% სიღარიბის ზღვარს მიღმაა მისული და გაზარდონ პენსიები, რომ ადამიანმა იგზნოს თავი ნამდვილად ღირსეულად ამ ქვეყნის შვილად რა. კარგი, კახი, ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა, კიდევ ერთხელ წარმატება მინდა გისურვოთ და გამიხარდეთ. კიდე შევხვდებით ერთმანეთს და ხმების და თქმის. ფათაშორის ამ სტუდიის სტუმარი ვიყავი 2003 წლამდე თემგომში და ამიტომ გამიხარდა ეს ერთმანეთს. ძალიან კარგი. დიდი მადლობა.